Რა შედეგები მოყვა საქართველოში დაფიქსირებულ ეკონომიკურ ზრდას საკითხზე ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე ელაპარაკა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით მთავრობამ ბიუჯეტში მობილიზებული თანხით მოახერხა მნიშვნელოვანი პროექტების დაფინანსება და 700 მილიონამდე ლარით შეამცირა მთავრობის ვალი. ნათია ქენკაძე მოისმინა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე გაკეთებული განცხადებები დეტალებით ის პირდაპირ ეთერში გვერდება ნათია გისმენთ. Თავრობის დღევანდელი სხდომის მთავარი თემა იყო ქვეყანაში არსებული ეკონომიკური ვითარება და სწორედ ამ საკითხზე საუბრით დაიწყო პრემიერ-მინისტრმაც თავისი გამოსვლა სხდომის დაწყებამდე მინისტრთა კაბინეტის წევრებთან და გარკვეული შედარებებით მოახდინა. ირაკლი ღარიბაშვილმა ისაუბრა იმ ზიანზე, რომელიც ქვეყნის ეკონომიკას მიაყენა პანდემიამ, შემცირებული ეკონომიკა, საგარეო ვალი, რომლის აღებაც მოუწია მთავრობას და განაცხადა, რომ პანდემიიდან ორი წლის შემდეგ ეკონომიკური ზრდა არის იმაზე მეტი, რისი მოლოდინიც ჰქონდა. Ხელისუფლებას და პრემიერ-მინისტრის განცხადებით 8 თვის მონაცემებით, არსებული 8 თვის მონაცემებით 10.3% შეადგინა ეკონომიკურმა ზრდამ, რამაც მისი თქმით გააჩინა ბუნებრივია ბიუჯეტის გაზრდის და ახალი პროგრამების დაფინანსების შესაძლებლობა. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა იმ პრიორიტეტებზე, რომელიც იქნება მთავარი მომდევნო წლის ბიუჯეტში. ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებს, რომ მთავარი იქნება თავდაცვის, შინაგან საქმეთა სამინისტროს და უსაფრთხოების მიმართულება და ამ მიმართულებით იგეგმება ანაზღაურების ზრდა უკვე იანვრიდან ჯარისკაცებს, თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს და ასევე უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებს 20%-ით გაიზრდებათ ხელფასი. ასევე პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა, რომ დაგეგმილია პენსიების ზრდა, ისე როგორც ეს ხდება ასაკობრივი ასაკის გათვალისწინებით და ასევე საცხოვრებელი ადგილის გათვალისწინებით. მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრებ მოსახლეობების პენსია იქნება გაცილებით მაღალი და ასევე გაიზრდება შეზღუდული შესაძლებლობების პირთა დახმარება. ასევე პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ დაგეგმილია წელს, რომ სოციალურად დაუცველი ბავშვების შემწეობაც გაიზარდოს და ეს დამოკიდებული იქნება ბიუჯეტის შესაძლებლობებზე. ასევე სხვა მიმართულებებიც დაასახელა პრემიერ-მინისტრმა, რომელიც იქნება პრიორიტეტული მომავალ წელს და ეს არის განათლება, ჯანდაცვა, სოციალური მიმართულება და ასევე ინფრასტრუქტურა. ეს შეეხება როგორც საგზაო ინფრასტრუქტურას, ასევე წყალმომარაგების გაუმჯობესებას, განსაკუთრებით რეგიონებში, რაც არის ერთ-ერთი მთავარი მოწევა და პრობლემა, როგორც მთავრობის მეთაურმა განაცხადა და ასევე თანხები დაიხერჯება რეგიონებში გაზიფიცირების მიმართულებით. თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და უსაფრთხოების სამსახურის დაფინანსება იზრდება 490 მილიონ ლარით ჯამურად. მათ შორის პოლიციელების, ჯარისკაცების და უსაფრთხოების სამსახურის ხელფასები გაიზრდება 20%-ით. ჩვენ გამოგვეთეთ პოლიციელები, ჯარისკაცები და უსაფრთხოების სამსახური და მათ ხელფასები 20% გაიზრდება იანვრიდან ყველა თანამშრომლისთვის. ამას გარდა მინდა თქვა, რომ პოლიციელებისთვის, ჯარისკაცებისთვის, სოციალური პირობების გამოჯობესებისთვის გათვალისწინებული ჩვენ გვაქვს საცხოვრებელ ბინების მშენებლობაც. ჯანდაცვის და სოციალური პროგრამების დაფინანსება იზრდება 750 მილიონ ლარით. პენსია 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერთა პენსია გახდება მაღალმთიან დასახლებებში 450 ლარამდე. თითქმის 450 ლარი იქნება პენსია. სხვაგან 365 ლარი. 70 წლამდე პირთა პენსია გახდება თითქმის 300 ლარი, ხოლო მაღალმთიან დასახლებებში 70 წლამდე პირთა პენსია გახდება 355 ლარი. ასევე გარდა პენსიისა, მინდა თქვა, რომ გათვალისწინებული გვაქვს ჩვენ მკვეთრად გამოხატული შეშიმო პირთა სოციალური გასაცემი ზრდა 65 ლარით, ასევე დანარჩენი კატეგორიის შეშემოპირთა გასაცემელიც გაიზრდება. დევნილთა სახლების მშენებლობას ვიწყებთ მოგესენებად. 7000 ბინაზე გათვლილი საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა იწყება და ტენდერები ჩატარებულია და დასრულდება ძალიან მალე. ამისთვის 250 მილიონ ლარი არის გამოყოფილი. საჯარო სკოლების მასალებთან ხელფასები და დანამატები იზრდება, ასევე მანდატურების ხელფასები გაიზრდება. საჯარო სკოლების ადმინისტრაციული პერსონალის ხელფასები გაიზრდება 10%-ით. ეს კიდევ მეორე ყველას შეეხება, ყველა საჯარო მოხელეს შეეხება 10%-იანი ზრდა. ასევე ჩვენ გავზრდით პროფესიულ სასწავლებლის პედაგოგთა საათობრივ განაზღაურებას. ასევე მინდა თქვა, რომ მუნიციპალიტეტების გაზრდილი შემოსავლების ფარგლებში შესაძლებელი იქნება საბავშვო ბაღის თანამშრომელთა ხელფასების ზრდაც. 1.7 მილიონზე მეტი მიემართება საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით. ბაჭიმა ჩხაროსნული მაგისტრალის მშენებლობას 1.2 მილიონი დაიხარჯება ჩხაროსნული მაგისტრალის მშენებლობაზე. მუნიციპალური ინფრასტრუქტურის გამოჯობესებისთვის გათვალისწინებული არის 2.1 მილიარდი ლარი, 2 მილიარდ ლარზე მეტი. წყალმარაგება, წყალანელების სექტორის გამოჯობესებაზე 520 მილიონი ლარი
ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენი დაპირება არის რომ 25 წლისთვის, 2 წელში თუ რაღაცა 3 წელიწადში მაქსიმუმ, ყველა ქალაქს, ყველა მუნიციპალიტეტის მუნიციპალიტეტს უნდა ქონდეს 24 საათიანი წყალმარაგი. Თავრობის ხდომა უკვე დასრულებულია, ამ წუთებში ჟურნალისტების კითხვებს ფინანსთა მინისტრი პასუხობს. Მადლობა, ეს ნათია ქენქაძე იყო.